ფერში საქართველოსი კოვიდის დაწყებიდან დღემდე დღეს ანტირეკორდი დამყარდა 8728 ახალი ინფიცირებული ბოლო 24 საათში. ეს არის მაჩვენებელი, რომელიც საგანგაშო უნდა იყოს, თუმცა თავს ვიმშვიდებთ იმით, რომ ეს არის ომიკრონი და მას შეიძლება არ გამოიწვიოს დიდი რაოდენობით ჰოსპიტალიზაცია და ადამიანების გარდაცვალება. მაგრამ დღეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელობა მოუწოდა მთელ მსოფლიოს, რომ ნარატივი, რომ ომიკრონი მსუბუქი ვარიანტი არის შეცდომაში შემყვანი და ნუ დაუშვებთ შეცდომასო, მოუწოდა მან სხვადასხვა ქვეყნებს. გვაქვს თუ არა თავის დამშვიდების საფუძველი და რას გვეუბნება ეს ციფრები? ამაზე ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის შემდეგ სტუმრებთან ერთად. წარმოგიდგენთ პირველ სტუმარს ამ ბლოკში. გიორგი ფხაკაძე, პროფესორი, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტი არის ჩვენი სტუმარი. ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. იმედია გესმით ჩემი ხმა. მოგესალმებით. თქვენ რას გეუბნებათ აი ესეთი სტრაფი ზრდა მაჩვენებლის საქართველოში? გვაქვს თუ არა განგაშის საფუძველი, თუ ჩვენ შეიძლება შეხვდეთ ამ ყველაფერს მშვიდად, ისევე როგორც ბევრ ქვეყანაში ხვდებიან? მაგალითად მსოფლიოში ბოლოს ყოველდღიური მატება არის ძალიან მაღალი გარდა ინფიცირების, მაგრამ გარდაცვალების მაჩვენებელი არ იმატებს, მოდი ასე ვთქვათ. თქვენ როგორ ხედავთ ამ ციფრებს, როგორ კითხულობთ? სრულიად არ დაგეთახმებით, მაპატიეთ, იმიტომ რომ ეს თადისე არ არის. განგაშის ზარსაც შეეხება, მე კიდე ნოემბრის დასაწყისში არაერთი პოსტი სატელევიზიო გადაცემაში გამოვიდი, ვაფრთხილებდი მოსახლეობას, ვაფრთხილებდი ჩვენ საზოგადო ჯანდაცვის ექსპერტებს, რუსები ხავ საქართველოში ოქტომბერში ასე ვაფრთხილებდი შესაბამის ადამიანებს, მოთხოვდა ხახნო მოემზადეთ და ჩემი გათხოვდა, არა მარტო ჩემი, ბევრი კოლეგები არიან ჩართული მსოფლიოში, ის მუშობენ ამ კალკულაციებში, ანუ ეს მარტო საქართველოზე ხო არ არის საუბარი, სხვადასხვა ქვეყნებიც აკეთებენ კალკულაციას, თუ სად რა როგორ შეიძლება იყოს, ხო როგორც მაგათ ამინდის პროგნოზი კეთდება, ხო ანუ რისგან კეთდება, სხვა არის ვიღაც ადგა დილას და აი ხო არ იქნება წვივა, ანუ არის მეცნიერება, არის სხვადასხვა ლაბორატორიები, მას უყურებენ სად როგორ აპირებენ შესაბამისად აკეთებენ პროგნოზს, თუ რა შეიძლება მოხდეს. ბრავსი ამ ბოლო 2 წელიწადი რაც მე პროგნოზი დავდე, მე მგონი ყველა გამართლა, ახლა შეიძლება შეცდომა იყოს 2-3 დღე, მაგრამ ერთი რამე ჩავარდა, რა თქმა უნდა, არა. აი, აქაც ზუსტად იგივე მეთქვი, რომ იანვრის მეორე ნახევარში ჩვენ გვექნება ძალიან ძიმე მდგომარეობა ქვეყანაში. და ისიც კი, რომ ჩვენ პრაქტიკულად არ დაგვაწყოს მეხუთე ტალღა ქვეყანაში არ დამთავრებულა და ჩვენ ვიყავით პრაქტიკულად აი ეს დელტა ვარიანტი ნელ-ნელა გადადის ომიკრონში, ეს უკვე ნათელი იყო ოქტომბერ-დეკემბერში. და ეს მდგომარეობა, რაც არის დღევანდელ დღეს სიტუაცია საქართველოში, მოდი ასე ვთქვათ, არ არის იოლი, იმიტომ რომ ის ტყუილი, მოდი ასე პირდაპირ თქვა, დავაცხადოთ სახელი ყველაფერი თავის სახელი, ის ტყუილი წინადადებები, რომ ეს არის დასასრულის და დასაწყისი, ნუ ეს არის ჯერ პირველი ნიშანი, ეს არის რაც აი მართლა ვიღაცა დაგუგლა რაღაცა და გუგლის ექსპერტებს უძახიმი ამ ადამიანს, რომ ის არ იციან სუბტაც აი შიგნეულობა ამ პრობლემის და არ არიან ამ საქმეში ჩახედულები, ზედაპირული ადამიანები იძახიან, რასაც იძახიან ამას და ჩვენ თავიდანვე ვამბობდი, მე არაზოს არ მითქვია, როცა დაიწყო ომიკრონი, რომ ეს არის იოლი ვარიანტი. ეს არის კოვიდი და კოვიდი არის ძალიან რთული და რატო არ გეთახმებით, გეტყვით, რომ 43 ადამიანი როგორ დაეცვალა დღეს? ეს იოლი ფორმა არის? არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩვენ ჯერ ისიც არ ვიცით პრინციპში დომინანტური არის თუ არა ომიკრონი საქართველოში და გარდა ამისა წინა პერიოდთან შედარებით შემცირებულია გარდაცვალების მაჩვენებელი, თორემ რა თქმა უნდა 43-ც ძალიან ბევრია, მაგრამ ჩვენ მქონდა 80-ით, ხო, და ამიტომ ვამბობ, რომ ისე ძალიან არ გაზრდილა, როგორც აი ამ რაოდენობაზე გვქონდა ხოლმე. ბატონო გიორგი, ამიტომ მე საჯაროდ ვიტყვი იმას, რა რასაც მე ვამბობ კიდე 2 წლის უკან, მე საჯაროდ ბატონ ამერან გამყრელიცეს საკურნის საბჭოში საჯარო თქვი, რომ ბატონი ამერან თქვენი სტატისტიკის მე არ მჯერა და დაუდე ციფრები და სხვადასხვა საკორდაცო საბჭოში ბატონი ამერან აღიარა ჩემი ციფრები, რომელიც მე გამოაცხადე, მე მაგას არაერთხელ ვამბობდი, მე ახლა პოლიტიკოსი არა ვარ და ახლა ბატონი ამერენი გახდა პოლიტიკოსი, პოლიტიკური ფიგურა, ის უკვე აღარ არის ეპიდემიოლოგი, ჩვენ უკვე ყველა მაგაში დავწმოდით, ხო, როგორც სხვა დანარჩენის სამი ეგრეთ წოდებული მუშკეტერი, რომელიც არაფერი უკვე აღარ დარჩათ მაგათ ეპიდემიოლოგიასთან, სუფთა პოლიტიკური ფიგურები არიან და პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებენ, ხო. ანუ შედეგი რა არის? ის 43 ადამიანი, მოდი ვახიოთ, ეს 43 არ არის, ეს ციფრი მინიმუმ ორჯერ უნდა გავამრავლო და საქართველოს პირობებში წესით სამი წეტები 9-ზე, ანუ თითქმის 4-ზე უნდა გავამრავლოთ ეს ციფრი. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ჩვენ როცა ვლაპარაკობ 43 ადამიანი,
ჩვენ კარგად ეს დღეს გარდაიცვალა დაახლოებით 150 ადამიანი და ეს ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ანუ უბრალოდ ჩვენ არ ვიცით რომ ეს ადამიანები კოვიდის გარდაიცვალნენ ამას გულისხმობთ. კოვიდი და ხა შეხედეთ კოვიდი ჩვენ უყურებთ რა ჩვენ გვაქვს სიკვდილიანობა რომელიც ადამიანი გარდაიცვალა საავადმყოფოში და რომელსაც დაუდგინეს კოვიდი და იგივე თქვათ ვიღაც ბებო მარო რომელიც ჰქონდა კოვიდი გამოვიდა ვсё გამონჯავთორდა და ორ კვირაში გარდაიცვალა თავის სახლში. თავის სიკვდილი გარდაიცვალა. ხო და მაგაშია საკმაოდ საქართველოს სიკვდილიანობის სტატისტიკა ადეკვატური არის, არ დამიჯერეთ, მაგრამ ფაქტია ეს, რომ ჯანსოფი ორგანიზაციაში მუშაობდი, რაც პროექტებს ვაკეთებდი და საქართველოს სიკვდილი ხოლმე ჩამერთო, მაშინ პირველად მე გამიკეთო, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ქვეყანა, როგორც იემენი და სომალი, მართლა გეუბნები, ჩვენ ვართ იგივე კატეგორიაში, რომ ჩვენ ვერ ვადგენთ სიკვდილიანობას. იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად არ ვიცით, ვინ რისგან კვდება. ადამიანი რო გარდაიცვლება, იწერენ გული, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ არ ვიცით რა არის მიზეზი სიკვდილის. შესაბამისად ჩვენ ნამდვილად არ ვიცით რამდენი ადამიანი ნამდვილად გარდაიცვალა კოვიდით, იმიტომ რომ ადამიანი გარდაიცვალა სახლის პირობებში და ჩვენ არ ვიცით რა იყო დადგენილი სიკვდილი. აი ესეც არის კიდე მომდა, კიდე ერთი რაღაცა დავამოწმოთ კოვიდის ჩვენ გავუწყდეთ, მაგრამ 80% პაციენტები, ვისაც დაემართათ კოვიდი, ეხლა ეს ემართება არის უსიმპტომო, ეს ნიშნავს, რომ არაფერი არ აწუხებ. არც სიცხე აქვს, არ თავის კივლები აქვს, არაფერი არ, აბსოლუტურად გამოგვიყენებს. ამან გაგვათა мама, ბატონ გიორგი, უკაცრავად გაწყვეტინებთ, მაგრამ ზუსტად ამიტომ ითვლება ომიკრონი მსუბუქ ვარიანტად და ადამიანები გათამამდნენ და ამბობენ, რომ თუ არაფერი თუ ვერაფერს ვერ ვიგზნობ და ამემართოს რა მოხდა. აი ეს დაკიდებულება ჩამოყალიბდა. მაგაზეც გეტყვით პასუხს, მაგაშია, საგულ გრიპი რო დაგემართება, მეტნაკლებად 95% მას არაფერი დაგემართება და მე რაღაცა სწოვებს გრიპი, მაგრამ ეს არის კოვიდი და კოვიდი 60%-ში ტოვებს პოსტკოვიდურ მდგომარეობას. რა არის პოსტკოვიდური მდგომარეობა? ჩვენ უკვე გვაქვს კვლევები დადებული არაერთ ქვეყანაში, ერთ-ერთი ძლიერი კვლევა იყო 80,000 ადამიანს მის გადაიტანა კოვიდი და დავინახეთ, რომ ადამიანები, ვინც სიმპტომურად გადაიტანეს კოვიდი, 60% 6 თვეში ემართებათ დიაბეტი. ეს არის საგანგაშო ხალხო, ანუ მე გრიპი გადავიტანე და ყველაფერი ეგრე არ არის, თქვენ რომ გადაიტანთ კოვიდს, საშინელება არის, იმიტომ თქვენ შესაძლებელია პირველი დაგემართოთ კოვიდი, მეორე თქვენ შეგიძლია დაგემართოთ სუთქვის უპარესობა, მესამე თქვენ შეგიძლია დაგემართოთ გულისა და დაავადებები, მეოთხე 30%-ამდე უკვე არის კვლევები საუბარი, რომ კოვიდი აზიანებს თავის ტვინის უჯრედებს. იმიტომ არის, რომ ადამიანებს აქვს დაბნეულობა, აუწყდებათ რაღაცები და ასე შემდეგ. ანუ ეს არ არის სახუმარო, ვაიმს აი მოდით გადავიტანოთ გრიპი და ყველაფერი კარგად იქნება. კოვიდი გრიპი არ არის და ეს უნდა კარგად შევიდოთ, იმიტომ რომ ჩვენ პარალელურად უკვე ქვეყანაში გადახედეთ თქვენ ახლობლებში, ბიძაშვილებში, მამინდაშვილებში, მეზობლებში, ვინც გადაეტანა კოვიდი 1 წლის უკან, 6 თვის უკან. ნახეთ ისინი რა დღეში არიან. უკვე საქართველოში არის პრობლემები და ადამიანებს შეგეთ რა ხდება, ვისაც უკვე ჰქონდათ რთული პრობლემები ჯანმრთელობასთან, კოვიდი კიდე ამძიმებს და მაგაშია საქმე, რომ საქართველოს ჯანდაცვა ამ კოვიდის სტატუსს, მოდი ასე ვთქვა, პანიკარის ატეხილი. ამ კოვიდის სტატუსს ჩვენი ჯანდაცვის სისტემა გადაიტანს. ზოგი ჭირი მარგებელია, ხო, ისე რომ საქართველოს ჩვენ გვაქვს ჭარბი საწოლების რაოდენობა, რა ჩვენ ამჭდება ამდენი, დაახლოებით 20,000-ამდე საწოლეს რომ მოიდომენ კოიკები, ანუ ყველაფერად გაწელავენ, ხო? მაგრამ რეალობად მოხდება ის, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დაბალი რაოდენობა კვალიფიციური საწოლები, კვალიფიციური ექიმები, იმიტომ რომ უცხოეთი სამედიცინო განათლება არ არსებობს ქვეყანაში, ტყუილია და არ დაიჯეროთ და მეორე ჩვენ არ გვაქვს დამოუკიდებელი აკრედიტაციის აი ეს აგენტო, რომელიც მე ვცდილობ რომ ჩამოვაყალიბო ქვეყანაში, რომ ყველა ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ არავინ არ ამბობს რომელი სამანტყოფო კარგია თუ ცუდი არის. ჩვენ ვიცით ქვეყანაში რომელია კარგი სამანტყოფო, ჩვენ ვიცით, ნუ მინისმა უკვე თქვა ერთხელ საჯაროდ, რომ ინფექციის კონტროლის პრობლემა გვაქვს და 15%-ამდე არის. ჩემი მონაცემით 15 არის ძალიან დალამაზებული ციფრი. საქართველოში ინფექციის კონტროლის სამანტყოფო შიდა ჰოსპიტალური ინფექციის შედეგი 40%-ამდეც არის ასული. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი, ვინც შედის სამანტყოფოში, ყოველი მესამე ადამიანი ინფიცირდება უშუალო სამანტყოფოში სხვა რაღაცით. და ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა ჩვენ წინაშე და აი მაგაზია საქმე, რომ ამ კოვიდის შემდეგ, კოვიდს ჩვენ გადავიტანთ ომიკრონსაც თქვა, მეტნაკლებად არა უშავს, მაგრამ თებერვლის მერე როცა ომიკრონი ჩაცხრება, ჩვენ გვეყოლება ზუსტად ეს პაციენტები, რომელიც დაჭირდება
პოსტკოვიდური მკურნალობა? პოსტკოვიდური და ისე და პოსტკოვიდური ეპიდემია. მოდი თქვენს ნათქვამს გამოვეკიდები, ანუ თქვენ ბრძანებთ რომ თებერვლის ბოლოს კოვიდი ჩაცხრება, ანუ ომიკრონი დაიხეს უკან თებერვლის ბოლოს. რის ხარჯზე აი მასაც ამბობენ რომ მე მგონი მართლა ეს კოლექტიური იმუნიტეტი გვიყალიბდება ახლა ამ ომიკრონით და მოიხდეს ნახევარი საქართველო. ანუ რეალურად იმდენად მოედება, რომ ყველას გვექნება ნახევარ საქართველოს ვაზუიადებთ, ხო? რა ვიცი, ბევრ ადამიანს ექნება. გეტყვით რაც იქნება. საქართველოში რეალურად აცრილი არის დაახლოებით 10%. აცრილი რას ნიშნავს? დღევანდელ დღეს გვაროვებ. ეს არის ადამიანი, რომელიც სამჯერ არის აცრილი ფაიზერით. ну შეიძლება რაღაც უცხოეთში იყოს და იქ მოდერნაც მიაყოლა ხო მაგრამ ან სამჯერ აცრილი ფაიზერ ის ადამიანი თუ არის ორჯერ აცრილი ჩინური ვაქცინა და ერთხელ არის აცრილი ფაიზერ ეს აცრილი ადამიანი არ არის უნდა შეგიგნოს ეს არის რეალობა სამჯერ ფაიზერით აცრილი ადამიანი არის აცრილი ასეთი ჩვენ 10% არის მოსახლეობის პრაქტიკულად 90% მოსახლეობის ეს აბსოლუტურად დაუცველი ეს ომიკრონი ხო ყველანაირ ვაქცინას მაინც გვერდს უვლის რაღაცნაირად თავს აღწევს ეს იქნება ერთხელ აცრილი ორჯერ თუ ოთხჯერ არ დაგეთახმებით ომიკრონი პრაქტიკულად ჩვენ დავინახეთ ხო შეიძლება კარგი ამბავი მაქვს თქვენთან ახლა პირველად ვიტყვი მაგას საჯაროდ პატარა ნიუსი იქნება ჩვენ დავინახეთ ახლა მე როცა ეს ახლა ჩვენ ეს მეცნიერულ წრეებზე მაქვს საუბარი დავინახეთ რომ სამჯერ აცრა ამ ფაზეთ ან მოდერნათი იცავს ადამიანს 70 გაჩნია ასაკი ქრონიკული დაავადება და შემდეგ 70-დან 90%-ამდე ეს ძალიან მაღალი მაჩვენებელია. დაბადებისგან თუ ჰოსპიტალიზაცია გარდაცვალების დაბადებისგან მაგაშია ძალიან კარგი ამბო და ანუ ადამიანი არ გადაედება კოვიდი 70-დან 90%-ამდე ანუ პრაქტიკულად 10-30% შეიძლება ადამიანი დაინფიცირდეს. ეს არის ფაქტი. ახლა ჩვენ გვაქვს მეორე მომენტი არის რომ თქვენ იცით რომ ისრაელი დაიწყო მეოთხე დოზის გაკეთება და უკვე პირველი კვლევები წამოვიდა ისრაელიდან აჩვენეს რომ პრაქტიკულად მეოთხე დოზა არ არის იმდენად ეფექტური როგორც სამი დოზა. ანუ ესეც კიდევ სიახლეები გვაქვს ჩვენ რომ პრაქტიკულად მეოთხე დოზა ალბათ არ დაგჭირდება ჩვენ ამ მეოთხე ასე მეორე ბუსტერი რასაც ქვია უფრო საბარალოდაც ჩვენ გვექნება დაახლოებით აპრილში მაისში უკვე შეიძლება უფრო მალეს ერთ-ერთი ამბობა, მაგრამ მე მაინც უფრო კონსულტატორ უყურებ, ალბათ აპრილისათვის ჩვენ გვექნება დამტკიცებული ახალი ვაქცინა, რომელიც დაფარავს უფრო ფართო სპექტრის რომელ ვაქცინას გულისხმობთ, ბატონო გიორგი? ან მოდერნა იქნება ორივე მუშაობს, მოდერნას და ფაიზერის ორივე დაიწყოს, ორივე მოდერნა უფრო პირველი დაიწყო მუშაობა. ანუ განახლებული ვაქცინა გულისხმობთ განახლებულს ახალ ვარიანტებთან შესაბამისობაში. დიახ, სხვაშეს პირველი აფრიკული ვარიანტი როცა წამოვიდა, სხვაშეს ომიკრონი, ეს არის მეორე აფრიკული ვარიანტი. პირველი აფრიკული ვარიანტი როცა წამოვიდა, მაშინვე მოდერნა დაიწყო მუშაობა ახალ ვაქცინაზე, იმიტომ დაინახო რომ მუტაცია ძალიან სწრაფად წავიდა და ამ მიმართულებით მუშაობდნენ. და ეს მუშაობა დაწყებულია, კიდევ ერთხელ სექტემბრიდან დაიწყო, ფაზა ცოტა მოგვიანებით დაიწყო ამაზე მუშაობა, ნუ ხა რესურსები აქვს თელიამბებით და ალბათ ჩვენ აპრილის თვეში გვექნება გაძლიერება, ხა ჩვენ სოფლიოს ექნება თუ არა, საქართველოს ჯერ кайხანი არ ექნება. გიორგი, ჩემ ამბავზე მინდა გითხოთ. მე ვარ აცრილი 4-ჯერ, ანუ 2-ჯერ ვარ აცრილი სინოფარმით და მე 2-ჯერ ფაიზერით. ჩემნაირების ამბავი როგორ იქნება? თქვენ არის, თქვენ ხართ რეალურად მარტო 2-ჯერ აცრილი. კიდევ ერთხელ ვინც ხართ? ანუ ეს ჩინური ვაქცინები არის. ანუ მე 5 დოზაზე მივიდა, ახლა კიდე გამომაგდებენ ნამდვილად, კიდე რომ მივიდა და აცრა მოვიდა. მესამე დოზა. მოდი ასე ვთქვი, ჩინური ვაქცინა ვაქცინა არ არის. ჩინური ვაქცინა იყო ძალიან ეფექტური, ვუხანური ვარიანტის ძინავდა, რომელიც უკვე აღარ არის. მაინც რომ დავაკონკრეტოთ ახლა ომიკრონთან დაკავშირებით რა არის, მითი რა არის რეალობა მართლაც რისი უნდა გვეშინოდეს, რისი არ უნდა გვეშინოდეს. კიდე გავიმეორებ, როცა ადამიანებს ეუბნებიან, რომ ომიკრონი არის სუსტი, მარტო ფილტვებში არ ჩადის და რეალურად ასეც არის, ხო, როგორც ვიცი ზევით რჩება უფრო რაღაცა ყელ ხახის არეში ასე ვთქვათ და ფილტვებამდე არ აღწევს. ჩვენ ისეც არ ვართ მაინ ცოტა უდარდელი ხალხი ვართ, მოდი ასე რომ ვთქვათ, არ ვფთხილდებით რაღაცებს, არ გვიყვარს ნიღაბი და ადამიანებმა ჩათვალეს რომ რა მოხდა რომ დამემართოს, ნუ ეს არის მოცემულობა, ამას ვერ შევცვლით, რაც არ უნდა თქვათ ახლა თქვენ რომ ეს ცუდია, ხო? მოდი აი ამ რეალობიდან გამომდინარე მიუყვეთ იმას რა დანაკარგები შეიძლება ჩვენ გვქონდეს, როგორც თქვენ ბრძანეთ თებერვლის ბოლომდე, ძალიან ლოგიკურია ეს თქვენი გათვლა რომ თებერვლის ბოლომდე
როგორისთვის ალბათ ომიკრონმა უკვე უნდა მოიაროს და დაიხიოს უკან. რა დანაკარგებით შეიძლება გამოვიდეთ აი ამ თვენახევრიდან, შემდგომი თვენახევრიდან თქვენი აზრით? იმიტომ რომ რეგულაციები პრაქტიკულად აღარ გვაქვს არანაირი. ადამიანები ნიღაბს ნაკლებად ატარებენ, აი აღარ ატარებენ, ძალიან ცოტა ადამიანი ატარებს ნიღაბს და ომიკრონი აი ეს თავისუფალ მიმოქცევაშია, მოდი ასე ვთქვათ, საქართველოში. აი ამ რეჟიმით რო გითხრათ თქვენი პროგნოზი? Прогнози сам თხოვთ ეს პროგნოზი არ არის, ეს არის ფაქტი, ესე ფაქტების კონსტატაციაზე ვლაპარაკობთ ახლა ჩვენ. პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობა არის აბსოლუტურად დაუცველი. ვინაიდან ჩვენ გვაქვს არანაირი ამ შემოღებული ქვეყანაში არის არანაირი. მე ახლა ჟენევაში ვარ და ჟენევაში მაგალითად აი დღეს ძალიან ცუდი ამბავი გავიგე, რომ თებერვლის ბოლომდე გაეროს ოფისები დაკეტილი და საერთოდ ყველა თანამშრომლები უნდა იმუშაოს, აი ვისაც აი სახლიდან მუშაობა არის. აი ანუ პრაქტიკულად ოფისები ყველა დაკეტილი არის, საბალდებულო არის სახლიდან მუშაობა. და ახო ამ ქვეყანა სადაც არის მაღალი ვაქცინაციის დონე, სადაც ძალიან კარგი ჯანდაცვის სისტემა, სადაც რეგულაციები და ამ შემდეგ, მაგრამ აქ არის ეს სიტუაცია. საქართველოში რა სახლიდან მუშაობა ადამიანი, ახლა ბუღალტერს რა უნდა, ან მაგალითად იურისტს რა უნდა ოფისში იყოს სახლში, რომ ნაკლება იყოს, მაგრამ ამას არავინ არ უყურებს. ჩვენთან ახალი წელი იყო ისეთი, რომ მეტრო არ შეიძლება და ეს ღონისძიება და თელიამბები და ან მობილობა იყო კატასტროფულად დიდი. პირბადებს არავინ არ იყენებს, მოდი სიმართლე ვილაპარაკოთ. დისტანციას არავინ არ იცებს, ესეც ყველა შეხვდებით კოციან ერთმანეთზე თელი ამბავი და რა თქმა უნდა ვაქცინაციის დონე პრაქტიკულად ჩვენთან ვაქცინაცია შეჩერებული არის. ამ სიტუაციაში რეალობას რო შევხედოთ, ვისაც კიდე აქვს ცოტა საღი აზრი და თავის გადარჩენის სურვილი ვისაც აქვს, ის გაიკეთებს სამ, ანუ უნდა ქონდეს სამი ფაიზერის ვაქცინა, კიდე შეიძლება რამენერად დაიცვას თავი. მაგრამ ერთ რაღაცას გეტყვით, ცუდი რაღაც არის, წინ ახლა დღეს გადაწყვიტავს პირველი ფაიზერის დოზის გაკეთებას, ის დაგვიანებული არის. იმიტომ რომ იმას მაინც ვერაცდება ფაიზერი, ეს ძალიან ცუდი არის, იმიტომ რომ რაც უკაც ის ის ვერაცდება ომიკრონს. ანუ ვერაცდებით ომიკრონს ვერავინ შეგვიძლია ესე ვთქვა. ის არ არის ათრილი. ვინც არ არის ათრილი, შანსი არ არის. იმიტომ რომ პრაქტიკულად ისეთი მოცულობა არის, შეხედეთ რა ხდება. ის ძალიან სწრაფად ვრცელდება, როგორც თქვენ თქვით, ეს ანუ ეს არის მარტო ჰაერწვეთოვანი, ის აეროზოლით გადადის. აი მაგალითს გეტყვით. ერთ მაგალითს გეტყვით ძალიან მარტივი. ავიღოთ ერთი საკლასო ოთახი. საკლასო ოთახში, როცა ერთი ინფიცირებული შემოდის ოთახში, ჩვენ პრაქტიკულად ვიცით, რომ ეს საკლასო ოთახი უკვე არის საშიში, იმ ყოფი ადამიანისაც. შესაბამისად, ყველას უნდა გქონდეს სამედიცინო პირბადეები პირველი. მეორე, ეს ოთახი ყოველი 10 წუთი უნდა ნიავდებოდეს. თუ ეს ოთახი ყოველი 10 წუთი არ განიავდება, თქვენ სამედიცინო პირბადეს რო გქონდეს 15 წუთის შემდეგ, ანუ ესე იგი აქ საუბარი არის, რომ თუ ადამიანები ვარენ უფრო ახლოს, როგორც საკლასო ოთახში და ადამიანის ინფიცირებული, ეს ოთახი არის საშიში 5-დან 20 წუთამდე. წარმოგიდგენიათ, ანუ ადამიანი ინფიცირებული შევიდა ლიფტში მაგალითად, ხო? იმ ლიფტში თუ კარგი ვენტილაცია შეიძლება იმ ლიფტიდან გამოხვიდეთ, ანუ 5 წუთი, მაგრამ თუ უცუდი ვენტილაცია არის 20 წუთი ის ლიფტის საშიში, მაგრამ ვირუსი არის ჰაერში. აი ეს არის თელი უბედურება, აი ამაში და სხვა შეს ტემპერატურას მნიშვნელობა არ აქვს, ესეც უკვე ვიცი. აქ საუბარია ტენიანობაზე. სხვადასხვა ყველაზე უსაფრთხო არის არ დაიჯერეთ, მაგრამ ბათუმი ანუ ის ადგილი, სადაც მაგარი ტენიანობა არის, აეროზოლები, ანუ რადგანს ტენიანობა, ისინი უფრო ჩქარავარდებიან ქვევით და ანუ ტენიან ადგილებში არის უფრო. ანუ ბათუმში ისეთი გავრცელება არ ექნება ომიკრონს, შეგვიძლია ესე ვთქვა. მე ვიძახ იმას, რომ თუ დახურულ სივრცეში, კიდევ ერთხელ დახურულ სივრცეში იქნება განიერება, მაგალითად საკლასო ოთახი ბათუმში განიერებას ალბათ როგორც ის ოთახი არის საშიში მხოლოდ და მხოლოდ 5 წუთი არის საში და მეორე უკვე აღარ არის საში, თბილისში ეს იქნება შეიძლება 20 წუთიც კი. იმიტომ განება განიავება არის. ბატონო, ბატონო გიორგი, დასასრულისკენ უნდა წავიდეთ და მაინც რო ვთქვათ, ახლა პრინციპში ეს არ არის მარტო რაღაც ჩემგან და ვთქვათ მედიისგან ჰაერით მოტანილი ამბავი, რომ ომიკრონი შეიძლება ბოლო ტალღა იყოს, ამას ახსენებს ბევრი ფაუჩიც ახსენებს, თუმცა ის არ ამბობს ამაზე დაბეჯითებით, არ ვიციო ის ამბობს იქნება თუ არ იქნება და ბევრი ასე ამბობს, მაგრამ ბევრი ვარაუდობს, რომ შესაძლოა ეს მართლაც იყოს
იყოს ბოლო ტალღა კოვიდის ძლიერი, ესეთი მასშტაბური, მასობრივი გავრცელების, თუმცა რომ კოვიდი რო დარჩება დიდხანს კიდე სოფლიოში, ეს ყველამ ვიცით, უბრალოდ აქ საუბარია ჯანდაცვის სისტემების გადატვირთვაზე და ეს პანდემიაზე, მასშტაბურ პანდემიაზე, ხო? ანუ ორი ვარიანტია ამ დროისთვის, რასაც ლაპარაკობენ, ერთი რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოიხდის, ჯერ ჩვენ არ ვიცით ომიკრონის პოსტ ომიკრონის სინდრომები როგორი, არ ვიცით, ხო შეიძლება იყოს უფრო მსუბუქი. უკვე ვიცით, უკვე წამოვიდა კვლევები, რომ პოსტ კოვიდ, ანუ ომიკრონი არის კოვიდი. ეს რაღაც ნახა, ის რო სხვადასხვა ვარიანტი ნიშნულობა, ეს არის კოვიდი, უნდა გავიგოთ, რომ ომიკრონი ეს არ არის ცალკე ვირუსი. ეს არის კოვიდი. კოვიდი თორემ პოსტკოვიდი. ისეთივე საშიში როგორც ყველა დანარჩენი. სამწუხაროდ, სამწუხაროდ, ეს არის კოვიდი. და მეორე მომენტი არის, თუ თქვათ, აი როცა ვიზახოთ საიტკე მივდივართ, ის რომ ეს ჩვენ ახლა შევდივართ, კიდევ ერთხელ, ჩვენ ახლა შევდივართ ომიკრონის პირველ ტალღაში. მეორე ტალღა ომიკრონის იქნება ივნის-ივლისში. ესეც უნდა კარგად იქნება, ანუ სხვა ვარიანტი იყოს რამე. და აი სხვა ვარიანტი რა თქმა უნდა იქნება და საფრთხეთ იმას ასახელებენ, თავარ საფრთხეთ, რომ ასეთი ფართო გავრცელების შემთხვევაში შესაძლოა რამე ახალი აგრესიული მუტაცია წარმოიქმნას. უკვე არის რამოდენიმე ახალი შტამი, თუ ომიკრონს უკვე შვილშვილები გაუჩნდა. მაგალითად, იგივე ბრიტანეთში უკვე ორი ომიკრონი დაბოდიალოს, ხო? ანუ პრაქტიკულად ეს ბიოლოგია, ვისაც სკოლაში ბიოლოგია უსწავლია ბაზისური, მაინც სამწუხაროდ ჩვენი მოსახლეობა ძალიან ბევრი სკოლაში კარგად არ უსწავლია აშკარად, იმიტომ რომ ბიოლოგიის და ევოლუციის და მუტაციის საკითხები, ნუ არ უსწავლია სკოლაში, ხო? ფაქტი არის და იმიტომ ისეთ რაღაც სულელ კომენტარებს ადამიანთა სკოლაში ძალიან ცნობილი ადამიანები ისეთ რაღაცებს ლაპარაკობენ, მცხვენია, იმიტომ რომ ბონები ადამიანო სკოლაში ისწავლეს ერთოდ. ხო და აი მაგაშია საკმაოდ საჯაროდ კი მაინც არის ძახონი ეგეთ რაღაცები. ანუ ფაქტი არის, რომ ახალი მუტაციები იქნება, არსად არ წავა და არ დაგავიწყოთ კიდე ჩვენთან მსოფლიოში მაგ საუბარი, მსოფლიოში კიდე სხვადასხვა მუტაციები არსად არ წასულან. იგივე ლათინ ამერიკაში იქ სხვანაირი მუტაციები კიდე მიმდინარეობა. იგივე ინდუეთში არის კიდე სხვადასხვა პატარა მუტაციები, რომელიც მიდია. ანუ ჩვენ ლაპარაკობთ კი დომინანტი ვარიანტი არის ეს ომიკრონი, რომელიც ახლა იპყრობს მსოფლიოს, მაგრამ ასევე ჩვენთან მსოფლიოში არის ასევე რეგიონალური ვარიანტები, რომელიც არის რომელი როდის აფეთქდება და ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ერთი პატარა მუტაცია შეიძლება დაიყოს მთელი მსოფლიო და რომელი იქნება ეს არავინ არ იცის. მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, უნდა ვიყოთ მზად, რომ ვიყოთ პრაგმატულები. კიდევ ერთხელ, ამდენი ჩაკეტვები, მე მაგათად უკვე მე ადრე ძალიან დიდი მომხრე ვიყავი ჩაკეტვებს, მე თქვი, მე იმედი მქონდა, რომ ჯანდაცვის სისტემა ისწავლე და იმუშა და რაღაც, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოს ეს იმდენად კორუმპირებული ჯანდაცვის სისტემა, აი მთლიანად სისტემა, თავი სამთყოფიებიანად ფარმაცია და ყველაფრი, რომ ჩვენთან გამოსავალი ეს არ არის და მე ვფიქრობ დღევანდელ დღეს საერთოდ ლოკდაუნებზე საუბარი დანაშაული არის. იმიტომ ეს ნიშნავს, თუ ადამიანი თუ ჯანდაცვის სისტემას უწევს ლოკდაუნის გაკეთება, ეს ნიშნავს, რომ ვერ მართავენ სისტემაზე, ისედაც ვერ მართავენ. არ უკვე მეორე პრობლემა, იმდენი ადამიანი ინფიცირდება, რომ ფიზიკურად სხვა საფრთხეები ჩდება, უკვე სამუშაო ძალის პრობლემაა უკვე მთელ მსოფლიოში. აი ახლა სხვადასხვა სფეროებში უბრალოდ ადამიანები აღარ არიან, რომ იმუშაონ. აი სულ ერთ რაღაცას გეტყვით, ზუსტად დღეს დილას ერთ-ერთი ჩემი კოლეგა, მე ახლა ვერ გეტყვით ანგარიშის ერთი ანგარიში არის ბრიტანეთიდან წამოსული, რომელიც ძალიან საინტერესო არის, ხვალ თუ ზეგ დაიბეჭდება და საჯარო იქნება. და ამ ახლა ზოგადად ვიტყვი, იქ იყო შესწავლილი სხვადასხვის უმუშო, ესე იგი სამუშაო ბაზარი ბრიტანეთში. და რა აღმოჩნდა, ადამიანები, რომლებიც იყვნენ განთავისუფლებული ან წავიდნენ სამსახურიდან კოვიდის გამო, ძალიან ბევრი ადამიანი ვერ დაბრუნდა სამსახურში, იმიტომ რომ და მიზეზი, რატო ვერ ბრუნდები სამსახურში, რატო არ იზრდება სხვა სამსახურს. ადამიანები არიან ავად. აქვს სხვა სხვა ომიკრონის მიუხედავად მათ პოსტ კოვიდური სინდრომი ჰქონდათ მძიმე. დავივიწყოთ ეს ომიკრონი. კოვიდზია საუბარი, ალფა, ბეტა და სხვადასხვა ვარიანტები დატოვეს პოსკოვიდ და პრაქტიკულად ადამიანებს ვის დაემართათ კოვიდი, უკვე სამსახურსაც ვერ შოულობ, იმიტომ რომ ფიზიკურად ჯანმრთელობა არ აძლევს საშუალებას, რომ იმუშაონ. ამაზე მაგ საუბარი, რომ კოვიდს აქვს ორი უბედურება. პირველი, რომ თქვენ დაგემართება და თქვენ ხედავთ და სულად ხდები და ასე შემდეგ და ჩვენ ეს ვიცი და 53 ადამიანი კვდება დღეში. ეს ჩვენ რასაც ხედავთ უშუალო დღეს სიკვდილიანობას და ავადობას და მეორე არის, ეს არის ნელი სიკვდილი კოვიდსგან. ანუ კოვიდს აქვს ეს საშინელება, მართლა ვერაგობა აქვს ამ ვირუსს, რომ პრაქტიკულად აზიანებს ჩვენი ორგანიზმის სხვადასხვა
ორგანოებს და სისტემებს, რომელიც პრაქტიკულად გრძელვარდიან პერიოდში, როგორც მე კიდევ ამბობ, 60% ადამიანები დიაბეტით ავადდებიან. ეს არის კატასტროფა არის. კი ბატონო, უნდა დაგემშვიდობა. დიაბეტის მკურნალობა არ არსებობს, არა, რაღაც იმედები არის, მაგრამ სანამ ეს იმედები წამოვარ, ნუ ახლა ადამიანებს არ აი ეს არის თელი უბედურობა, მაგრამ კი ბატონო, შეიძლება ძალიან ძიმეყვალი დაგვიტოვოს ამ ყველა ფერმა და ასე არ არის, რომ აი მოვიხდი და რა მოხდა, ხო? ანუ ჩვენთან მილიონ ადამიანს უკვე ქონდა ოფიციალურად კოვიდი. და დღემდე აქვს მილიონს გადაცდა უკვე მაჩვენებელი და ნუ ანუ მილიონი ადამიანის ჯანმრთელობა მიიღო სერიოზული ზიანი აქედან ამას კიდე დაემატება ის რომ ეს მილიონი ადამიანი არის ის ვინც კიდე იყო დაინფიცირებული სხვა ვარიანტებით ომიკრონი სამწუხაროდ ადამიანი და ვინც გადაიტანეს დელტა მათ ასევე ემართებათ ომიკრონი სამწუხაროდ შეიძლება ერთი კვირის უკან და დელტა დაამარცხე და ხელ ახლა დაგემართებათ ომიკრონი შესაბამისად ჩემი თხოვნა არის, რეკომენდაციას უკვე აღარ არის, რეკომენდაცია რაღაც დროს რეკომენდაციები არის. ვაქცინის გაკეთება ნამდვილად უკვე დაგვიანებულია, ვინც პირველად აპირებს დაგვიანებას, ვინც არის ორჯერ აცრილი ფაიზერით, რეკომენდაციას უწევ, რომ მესამე დოზა აუცილებლად აიცეთ, რომ უფრო დაცულები იყვნენ და ის ადამიანები, ვისაც არ იცრებიან, ვერ იცრებიან, ასეთი არის უმრავლესობა საქართველოში, თითქმის 90%, გირჩევთ, გამოიყენოთ სამედიცინო პირბადე, ახლა არ ვიცი აქ მაქვს თუ არა. აი ახლა ასე იგი სამედიცინო პირბადე გამოიყენოთ, რომ სტანდარტულად ყველგან იყიდება იაფიანი. აი 95. არა. აი ეს არის ლურჯი ჩვენი კარგი. აა ლურჯი? არც ბევრ ქვეყანაში უკვე კაენ 95-ს ითხოვენ. აი აგიხსნით, ახლა მაგაშია საქმე, რომ ესეც უნდა ავხსნათ. აი ეს არის პირბადე, რომელიც არის, ეს არის FFP2 სტანდარტი, რომელიც არის ასევე, ეს არის ევროპული სტანდარტის ქვია FFP2. ასევე ჩინეთში ქვია KN95 და ამერიკაში ქვია N95 ტიპის. არანაირი კლაპანი, აბსოლუტურად აი ასეთი ფორმის არის და ერთი რაღაცა ესეთი პირბადი უნდა გამოიყენოთ, როცა ხართ პირველი საზოგადოებრივ ტრანსპორტში, როცა ხართ დახურულ სივრცეში, თქო მაღაზიაში და ასე შემდეგ, სადაც არის პრაქტიკულად ძალიან აი ლიფტში და ასე შემდეგ, სადაც არის ანუ ადამიანების უფრო ახლო კონტაქტში ხართ და სხვანაირად არ გამოცდებ. თუ თქვენ ხართ უფრო ნაკლებ კონტაქტში, შეიძლება გამოიყენოთ ორი ჩვეულებრივი მამაპოპორე 20 თეთრიანი პირბადი, იმიტომ რომ ეს არის უფრო ზვირიანი პირბადი, გასაგები, მაგრამ ის ლურჯებიც არის კარგი, ორი პირბადი კარგად გამოიყენეთ და ყველაფერი იქნება კარგი. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი ფხაკაძე, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტი იყო ჩვენი სტუმარი, დავამშვიდობები მას და შემდეგ სტუმარს სოფო ჯაფარიძეს.